ვაპირებ, რომ 80 კილოდან ჩამოვიდე 68 კილოზე. გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ გიგი გიგიაძე, ეს არხი უკვე მინდო. მინდა ჩემ 29 მაყურებელს მოვუხადო ბოდიში, რადგან რაც დავიწყე ის ვერ დავამთავრე რა. რაღაც პრობლემებიდან გამომდინარე. ხო და დღეს ვაანონსებ, რომ უნდა გავანონსო ჩემი ჩელენჯი და სამ თვეში უნდა დავიკლო წონა. მიუხედავად იმისა, რომ მე მქონდა ჩელენჯი, სადაც უნდა დამეკლო სამ თვეში 10 კილო, როგორც მახსოვს, მოვიმატე მეგობრებო უფრო ჩემ და სამწუხაროდ და მიწევს ახლა სამ თვეში დავიკლო 15 კილო. და რავი, იმედია შევძლებ და გადავიღებ ვიდეოებს. ყველაზე მთავარი, რაც დამავიწყდა, რას ვაპირებ ამ სამ თვის მანძილზე და როგორ უნდა დავიკლო 15 კილო. ვაპირებ, რომ დავიცვა კვება, ვკვებო ჯანსაღად. რა თქმა უნდა, იქნება დაგვრავები, მაგრამ მცირე. ისევე უნდა ვივარჯიშო კვირაში მაქსიმუმ 6-5 დღე. რა თქმა უნდა, ერთი-ორი დღე დავისვენებ, რომ ორგანიზმი აღდგეს. ვიყვები რა ამას ნელ-ნელა და იმედია შედეგი თვალსაჩინო იქნება. ამასთან ერთად სხვადასხვა ვიდეოს გადავიღებ, სადაც რავი, ბევრ საინტერესო ვიდეოებს შემოგთავაზებთ. მე უკონტენტო ვარ და რა თქმა უნდა, რაღაც იდეები მომევა თავში, რასაც გადავიღებ რა. ჩაო.